ის რომ ბევრი არაფერი არ ვიცი, მივხვდი სკოლის ამთავრებელ წელს, 18 წელს. როცა ჩემი სკოლიდან მაგდებდნენ, იყო კერძო სკოლა, მე მაგდებდნენ იმის გამო, რომ ყავდა მქონდა ცუდი აკადემიური მოსწრება. ვიყავი კერძო სკოლაში, ცუდი იქნებოდა სკოლის რეპუტაციისთვის, მე რომ ჩავჭრელიყავი საატესტატო გამოცდაზე და ამიტომ გადაწყვეტილი ხომ ამათ რომ გავეკდე. ბოლო სამი თვე რო დადგა და მივხვდი რომ საჭირო იყო ის რაღაცები მესწავლა და დიდად მაგის შესაძლებლობა არ იყო ჩემს სკოლაში. მეგობარმა მირჩია ეგეთ საიტი, ქვია ხან აკადემი. ახლა მე მგონი უკვე საკმაოდ პოპულარულია, ვიცი რომ ქართულად თარგმნიანაც ძალიან მაგარია. და თვითონ სალმან ხანს უსმინე ქიმიაში, ბიოლოგიაში, ფიზიკაში, მათემატიკაში. დანარჩენ ისეთ საგნებია საქართველოს ისტორია და რაღაცები, ნუ სკოლაში მომიწია მაინც. მანდ მივხვდი პირველად რას ნიშნავს რომ რაღაც ისწავლო. ანუ მთელი ის სასკოლო გამოცდილება რაც მქონდა თუნდაც ამ წინა სკოლებში ძალიან განსხვავდებოდა იმ დამოკიდებულებისგან, როგორც საუბრობდა თვითონ სალმან ხანი. და ამავდროულად, ანუ ამაზე რო ფიქრობდი რომ რატო არის ესე, რომ ეს კაცი მის ხსნის და ვიგებ რა არის მოლი. აი მოლი ხო გახსოვთ ქიმიიდან რაც არის და სკოლაში როგორც გიხსნიდან მე პირადად ძალიან ცუდი გამოცდილება მაქვს, რომ აი თავი მე-10 კლასში ვიყავი და ჯერ კიდე არ ვიცი რა არის მოლი. მოლი ამ ადამიანმა სალმან ხანმა არის რიცხვი. ანუ აი ხო ვიცით რომ რაღაც თქვათ 1000 არის რიცხვი. მოლიც არის რიცხვი, კონკრეტული რიცხვია, რომელიც რიცხვითი სახელი აქვს გრძელი. ამიტომ გადაწყვეტეს რომ შემოკლებინათ. ეს ნაწილი მე დიდხანს გამიგზავნდება ამაზე რომ ვლაპარაკო, მაგრამ რადგან სტარტაპებს ეხება და ბიზნესს ეხება ჩვენი საღამო, გადავალ მაგ ნაწილზე. ჩვენ მე ჩემს ახლო მეგობართან ერთად გავაკეთე პროექტი ნებულა. ნებულა არის ზუსტად იმავე პრობლემაზე ორიენტირებული, რაც ქონდა მე, რომ როცა ხარ ბოლო კლასში და მთელი ცხოვრება არავინ არ ფსარ გიხსნის, ვიღაცამ რამე აგიხსნას. მე ჩემი მეგობარი მაშინ ჩემზე ბევრად განათლებული იყო ვიდრე მე და მე უბრალოდ აი პირიქით мотиваციის ნაწილი მოწინავე პოზიციაზე მანდ ვიყავი. უბრალოდ სულ აწუხებდი ყველას გარშემო, მოდი გავაკეთოთ, მე თვითონ რაღაცებს სწავლობდი და მივედით იმ მდგომარეობამდე რომ ჩვენ დაიჯერეს ინვესტორებმა, დავიწყეთ ეს პროექტი და შევქმნით ნებულა. ამის გამოყენება იმედია გამომივა. აჰა, კი ბატონო, ეს ნაწილი პრინციპში გავიარეთ, გვაქვს სხვადასხვა ფორმატის ვიდეოები, ვასწავლით ზოგად უნარებს და ქართულ ენასა და ლიტერატურას. ეს არის რაღაც ზოგადი უნარების ამბავი, რომელიც პირდაპირ ხან აკადემიის ფორმატში ავიღეთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან მაგარი ფორმატია და არ ჭირდება მეორეჯერ ველოსიპედს გამოგონება და ჩვეულებრივი სალექციო ფორმატი, ეს არის მწერალი ბექა ადამაშვილი, ეს მარცხნივ არის სანდრო დოლიძე, ჩემი მეგობარი და პარტნიორი. ხო, გარდა იმისა, რომ ვიღაცებს რაღაცებს ვასწავლით, ვცდილობთ, რომ ზოგადად პროპაგანდა გავწიოთ განათლების, იმიტომ რომ ამ მიმართულებით ასევე არის პრობლემა. ანუ ახალგაზრდებს, რომ ვთხოვთ, რომ რაღაცები იცოდნენ, რაღაცები ისწავლონ, რაღაცები გაბედონ, აირჩიონ, რომელი პროფესია უნდა ცხოვრებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რეალურად იმისი მოტივაცია, რომ ვისწავლოთ ამ ქვეყანაში, ძალიან დაბლა. ანუ არ ძალიან ცოტა მიცის რა მუღამი აქვს სწავლას და ჩვენ გვგონია რომ სწავლა ასწორებს. აი ეს სიტყვა ჩათანხმებაც იმიტომ ავირჩიეთ რომ ძალიან ხშირად ეს აკადემიური პროცესი ბატონ მასწავლებელი ტუალეტში არ დადის. ეგეთ რაღაცები ბარიერს გვიქმნის ცოდნასთან რომელიც არ არის სინამდვილეში მანდ. ანუ ის მასწავლებელი რომ იყო მაგისთვის არ გჭირდება რომ აკადემიურად დალაგებული სიტყვებით ლაპარაკობდეს. საჭირო არის რომ რაღაცები ავიღოთ და მათთვის, ანუ ბავშვებისთვის გასაგებენაზე უთხრათ. აი ეს არის განათლების ინდუსტრიის პარადიგმა. ხო, ეს ვიდეო არის რომელიც არ ვიცი ჩაირთვება თუ არა, მე ცადოთ მაინც არ ჩაირთო. ხო, ეს არის სიმღერა რომელიც გავაკეთეთ ბიზნეს ავორდსისთვის. ჯაკოს ხიზნები ავიღეთ და სამ წუთში მოვყევით შინაარსზე. ჯგუფი მოკლე შინაარსზე სიმღერა ჯაკოს ხიზნები. რომელიც აქ არ ჩაირთვება სამწუხაროდ, მაგრამ შეგიძლიათ მოგვიანებით იხილოთ. კეთილი. შედეგებს რაც შეეხება, ამაზე ყველაზე მეც ვისაუბრებ, ანუ ეს კლიენტ ვაპირებ გამოცდილების გაზიარებას. ჩვენ 3 წელია სტარტაპი ვართ, ეგ თვითონ ძალიან მაგარია. და ერთი რაც უეჭველი ვიცით არის, რომ გვეთყობა, რომ გვევასება ამ საქმის კეთება. იმიტომ რომ ხალხსაც ძალიან მევასებით. ანუ ძირითადი, ანუ ერთი არის კომპეტენცია გვაქვს და მუშაობისათ ადამიანებთან ერთად, რომლებიც საკუთარ საქმეს ფლობენ ძალიან კარგად ესმით. საგნები და მათი ახსნა და ამავდროულად, ნუ რადგან ანუ ხალხი არის კმაყოფილი. ეს არის ჩემი აზრით მთავარი მიღწევა, რომელიც ჩვენ გვაქვს. ფინანსურად ვართ
დამოუკიდებლები რაღაც წარმატება გვაქვს, მაგრამ აი გულწრფელად რომ გითხრათ, მე 23 წლის ასაკში ჩემი ამოსავალი წერტილი არასდროს ყოფილა ცხოვრებაში ის, რომ მქონდა ეს კომერციულად წარმატებული რაღაც ლოკალური ქართული სტარტაპი, ანუ ეგ არ არის ჩემი არც საბოლოო მიზანი და არც რაღაც მთავარი იდეა. კარგი, ახლა გადავიდეთ იმ ნაწილზე, რომელსაც ცოტა უფრო ზოგად იღირებულება აქვს თქვენს გამოგადგებათ და აი ვისაუბროთ ამ ნაწილზე, რომ 3 წელია სტარტაპი ვართ და ეს რას ნიშნავს. პირველ რიგში მინდა კითხვა დავსვა. აი სტარტაპი, როცა ვამბობთ სტარტაპს, ამას ენაში აქვს რამდენიმე გაგება, ანუ ვინ მინდა რომ შევჯერდეთ საერთო გაგებას დაახლოებით, რას გულისხმობთ სტარტაპში, თუ იტყვის ვინმე რამე აზრს საზოგადოებაშიაც გვაქვს, ანუ აი რას გულისხმობთ, როცა სტარტაპს ვამბობთ. თქვენი აზრით რა გუნებრივია? კი ბატონო. როგორც ვთქვი, სტარტაპი არის რაღაცა ბიზნესის დაწყებითი ეტაპი. ხო, ანუ აი მაგალითად კი ეგრე არის, ოღონდ რაღაც აკლია ერთი პატარა ნაწილი ჩემი აზრით. ბატონო? რაც შეიძლება არ არის? ხო. კი, აი ეს ყველაზე ახლოს არის ეს გამარტება, ისეთი ბიზნესი, რომელიც გარკვეულ ახლო მომავალში მიაღწევს დიდ წარმატებას. ინგლისურში არსებობს ეგეთი ესე სლენგივით არის hockey stick ქვია, მაგრამ hockey stick რაც გრაფს აღნიშნავს, ანუ თავიდან რო იწખებს შენი შემოსავალი, რომ ჰოკეის ქვედა ნაწილივით არის და მე ჰოკეის ჯოხივით მაღლა ძალიან სწრაფად არის. და ამ ზოგადად სტარტაპს ახასიათებს ის, რომ უნდა იყოს სწრაფად, უნდა ქონდეს სწრაფად გაზრდის შესაძლებლობა. ამას ჭირდება გარკვეული ფაქტორები, ანუ აი ქვეყანაში როგორიცშიც ვართ ჩვენ, ობიექტურად სტარტაპ კულტურა არის გადამეტებული, გაცილებით უფრო მეტი მოლოდინები აქვს საზოგადოება სტარტაპისგან, ვიდრე ეს რეალურად არის აი თქვათ ამერიკაში. ან ისეთ ადგილებს, სადაც დაიბადა ეს სტარტაპის კულტურა, ხო? ანუ დიდი ეკონომიკა, არჩილმაც ახსენა და სრულიად ვეთანხმები, ანუ ჭირდება დიდი ეკონომიკა იმისთვის, რომ იყოს ბევრი კლიენტი, რომ შე რომ გაზრდი, ანუ გამოიგონე რაღაც ერთი საიტი, რომელიც ერთ რაღაცას აკეთებს, ღირს $3 და მე უნდა იყიდოს ეს ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელსაც აქვს იმის ფული, რომ საჭმლის გადა რაღაცაში კიდე გადაიხადოს. ხო, ანუ ეგ არის ესეთ რაღაც ფაქტორები, რომ სწორად მივხვდით, ეს მოტივაციური გამოსვლა არ არის, მე სოდნის პროპაგანდას ვეწევი და არა მოტივაციის. მოტივაციაში ხვები ალბათ ჯობნიან. ანუ რეალობა ესეთია და საინტერესოა ძალიან ჩემს ყოველ შემთხვევაში და ვაპირებ გაგიზიაროთ. შემდეგი, ხო, დაწყებიდან, ან თავიდან მოყვები, როგორ მივედით იმ მდგომარეობაში, სადაც ვართ და პირველი ეტაპი ასე უნდა ელოდოთ. ანუ აი პირველი სტარტაპი მოგივიდათ, გაბედეთ, გადაწყვიტეთ, შეკარით გუნდი. პირველი ნაწილი რაც იქნება, არის რომ წარმოდგენა არ გაქვთ რამხელა საქმე იქნება წაკეთებელი. ანუ იმისთვის რომ ეგ შედეგი დადოთ, რაც გაქვთ გონებაში, თქვენ მოგიწევთ ძალიან ბევრი ენერგიის ჩადება. იმდანაც ბევრი ენერგიის ჩადება, რომ რაღაც მომენტში შეიძლება გაგიჟდეთ. აი კოგნიტური დისონანსი როგ ჭირს და რომ სიტყვებს რომ მნიშვნელობა აღარ აქვთ, უკვე მაგ მდგომარეობაში უეჭველი მოხვდებით. აი ეს არის სანდრო ამ მდგომარეობაში. ქუდი მეტია მაისურზე, ესენი ამონარიდები არის ერთ-ერთი საღამოდან რამდენიმე წამოვიდა, ეს ქუდი მეტია მაისურზე, მაშინ დაუპოსტეთ და ეს კიდე რაღაცის ნაწილების მერამდენ რაღაცების ჯამი ამ რაღაცის მეინდენ რაღაცედია. ანუ ეს რეალური ფრაზა, რომელიც გაშღერდა ამის 4 საათზე ლივინგსტონის ოფისში. და ფსიქოსთან ვიყავით საკმაოდ ახლოს. ეს არის იგივე კომპანია 2 წლის შემდეგ, სადაც უკვე ვართ, აი ვისთან ერთადაც ოდესმე მდომებია რომ მე მუშავა, უკვე ყველა ჩვენთან ერთად არის. წარმატება გარკვეული გაგებით მიღწეულია, ვაზიარებთ კიდევაც აი სურათზე. და არის ეს გზა, რომელიც ამ ორ წერტილს შორის არსებობს. ეს გზა შემიძლია შეგვიძლია ჩემი აზრით დავყოთ სამ პრინციპულ ნაწილად. ერთს დავარქვათ ზურგის ქარები, მეორეს აისბერგები და მესამეს ხავსი. ზურგის ქარები არის ის, რაც ხელს გვიწყობს, აისბერგი არის, რაც შეიძლება დავეჯახოთ და ხავსი არის ის, რასაც ვეჭიდებით, როცა წყალს ჩვენ მიყვავართ შორს და არასწორი მიმართულებით. ზურგის ქარებით დავიწყოთ, მოდი, ეს არის ისეთი ნაწილი, რაც გქონია, რომ ნებისმიერ სტარტაპ შეხვდება, რომელიც ლოკალურად საქართველოსში მოღვაწეობს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ თუ თქვენ გაქვთ იდეა, რომელიც საქართველოს ფარგლებს ცდება, ეს სულ სხვა თემა, რომლის აზრზეც არ ვარ. ეს ყველაფერი პირადი გამოცდილებიდან არის. პირველი არის ჰაიპი. იცით ჰაიპი რას ნიშნავს? აი ქართულში მართლა არ არის ამის შესატყვისი. უცხოეთ შეძახიან. აი როგორ სტარტაპის მაგალითზე რო ვთქვათ, ყველგან ხვდებით სიტყვა სტარტაპს. კეთდება დაჯილდოვებები, არის სამთავრობო პროგრამები, ესეთი ლექციები მაგალითად, ყოველი მეორე კომპანია, რომელიც ახლა ალტერსოქსის მაგალითად არის სტარტაპი, ხო? ანუ
კარგი ტონი გახდა ის, რომ იყო სტარტაპი, რაც ძალიან მაგარია თუ სტარტაპს აკეთებთ და ისე სინამდვილეში სადაცილოსად. ხო და პირველი რაც ზურგის ქარს დაბერავს თქვენს ბიზნესს არის, რომ თქვენ ქვიათ სტარტაპი, რის გამოც ხალხს ეხატებით გულზე. მე რა ვიყო ბიზნესის ნებულა წარმომადგენელი, შეიძლება ამ ცენაზე ხო არ ყოფილიყავ. მეორე არის ბიზნესის მხარდაჭერა, რომელიც პირდაპირ დამოკიდებულებაში არის ჰაიპთან. ანუ ბიზნესს დაგიჭერთ მხარს, გარკვეულ დონემდე დაგიჭერთ მხარს. ანუ თქვენ ბიზნესისთვის ხართ საინტერესო, იმიტომ რომ თქვენ ხართ ხალხისთვის საინტერესო. ანუ როგორც სტარტაპი და ჰაიპი, აი ამ ზუსტად იგივე პარადიგმაში ბიზნესისთვის თქვენი წარმოწება იქნება საინტერესო. კერძო პროგრამები, რაშიც გულისხმობთ, აი მაგალითად რაღაც უფრო საჯაროდ ხელმისაწვდომ ბიზნეს პროგრამებს, როგორც შეგვიძლია მოვიაზროთ, აი სტარტაპერი მაგალითად. კიდევ არის სამთავრო პროგრამები, რომელსაც შევეხეთ და რაღაც NGO სექტორი, რომელიც ასევე თქვენი მეგობარია იმ შემთხვევაში, თუ თქვენი შექმნილი პროდუქტი რაღაც საზოგადოდ აქტუალურ პრობლემას აგვარებს. ჩვენი გამოცდილება ეგ იყო. ანუ განათლების სტარტაპი ვართ, რაღაც ხარისხობრივად, შინაარსობრივად კარგი ხარისხის კურსებს ვაკეთებთ და აქედან გამომდინარე NGO სექტორისთვისაც ვიყავით ძალიან საინტერესო პროსპექტი იმისთვის, რომ გააკეთებინათ ინვესტიცია. აისბერგებზე გადავალ, მოდი. პირველი არის პატარა ეკონომიკა, რომელსაკითხაც უკვე შევეხეთ და არ ჩილით შეეხო და მე მგონი ალექსად შეეხო და ამიტომ აღარ გვიდა. მეორე არის ცოტა პროფესიონალი. ამაში რაც გულისხმობთ. აი მაგალითად თქვენ გაქვთ იდეა, რომ რაღაცა დრონებით მიიტანოთ შაურმები დედაქალაქის ყველა წერტილში და ეს დრონები თავისთავად მართავდნენ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, ან რამე მსგავსი. ძალიან ცუდი იდეა, მაგრამ ანუ რაცაა გამოგვადგება. აზრი ის არის, რომ არავინ არ იცის საქართველოში როგორ უნდა აკეთოს ბევრი ელემენტი, რომელიც ამას აქვს. ანუ მაგალითად ხელოვნური ინტელექტი როგორ უნდა ვაკეთოთ საქართველოში, ძალიან ცოტა ადამიანმა იცან, რომ აი ძალიან ბევრი პროგრამისტი არსებობს, რომელსაც რაღაც კომპეტენციები აქვს, მაგრამ განათლების სისტემა და ეკოსისტემა მთლიანად ქვეყნის არ გვაძლევს იმ პროფესიონალებს, რომელიც ჭირდება ტექნოლოგიურ სტარტაპს. ანუ პირველი სირთულე ერთ-ერთი ასაც შეეხებით იქნება ეგ, რომ აი ძლიერი გუნდი რო გჭირდება, ის ხალხი ვისთანაც პროფესიული თვალსაზრისით უნდა გავაკეთოთ კარგი საქმე, იშვიათია. თუ მოაგვარებთ ამ პრობლემას, ერთი ნამიჯი წინ ხართ. კიდე არის თქვენი გამოუცდელობა, გააჩნიათ ვინ ხართ თქვენ. ჩემ შემთხვევაში და ჩვენი მთლიანი გუნდის შემთხვევაში ეგ იყო, რომ დავიწყეთ, გვაქვს იდეები, გვაქვს мотиваცია, რაღაც უნარები და ქართული ვიცით, მაგრამ ბიზნესი როგორ უნდა აკეთოთ, არ ვიცით. წარმოდგენას არ გვაქვს. ერთ-ერთი მთავარი შეცდომა, რაც დაუშვით, იყო ის, რომ თავის დროზე არ გავაკეთეთ საკმარისი ინვესტიცია თვითონ პროდუქტში. ანუ კურსები შინაარსობრივად გავმართეთ, მაგრამ საიტი, რომელზეც დავდებდით კურსებს მაგალითად, რო ყოფილიყო სწორად ოპტიმიზირებული იმ ხალხისთვის, ვინც ეს უნდა მოიხმაროს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ რეალურად ასაც ყიდი არის პროდუქტი და პროდუქტში არ გავაკეთეთ ინვესტიცია, ამაში ჩემი აზრით მინიმუმ წელიწადი დავკარგეთ. ანუ ამ წავაგეთ იმის გამო, რომ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ არასწორი. აქ კიდე ერთი რაღაც მინა აღნიშნო, ეს არის კლასიკური დილემა just do it ფილოსოფიის და ასჯერ გაზომე ერთხელ გაჭარის ფილოსოფიის შორის. ანუ ჩვენ წავედით just do it მიმართულებით. მოდი ახლა ეს კაცი მოხატავს, აგერ ყავს პროგრამისტი, რაღაც დავწერთ, შევფუთავთ, გაუშვებთ, სტარტაპი არის, გავქაჩავთ და მე მივხვდით, რომ ეგრე არ მუშაობს, ეგ რაღაცები ცოტა უნდა გაქვით. ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ სწორად ქონდეს გააზრებული ის, რაც საკეთებ, ვიდრე ის, რომ ეგ გააკეთო ჩემი აზრით და მაგ შეცდომას უმადლით ჩვენ, აი შეცდომას ხო იძენ. ხო და ფასი მაგ შეძენის დაგუშტა ერთი წელი ჩვენი ცხოვრების რამდენიმე ადამიანს. გადავალ და ბოლოს ხავსი. სლაიდს დააკვირდით და შეცდომა არ არის ხოთა შორის მან. იგივე რაც პირველი იყო, ხო? იგივე არის რაც იყო ზურგის ქარები და რატომ? თავიდან ის რაც ზურგის ქარი არის საქართველოში ჩვენს რეალობაში კონკრეტულად ხშირად მოგვიანებით გვევლინება როგორც რაღაცა რასაც ვეჭირებით და გვცდილობთ რომ გადავრჩეთ ისევ იმავე საგნებით რამაც თავიდან დაგვწია წინ. ამისთვის გვჭირდება რომ ეს იგივე ფაქტორები ცოტა სხვანაირად გავიაზროთ. ანუ ჰაიპი კარგია, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მოვა და გეტყვის რომ აი ძალიან მაგარ რაღაცას აკეთებ და აი შენ აუ მაგრამ მიხარია, მაგრამ ეგ არნიშნავს რომ იმას რომ ვინმე შენს პროდუქტს ყიდულობს. ძალიან ხშირად ადამიანები ერთმანეთს ვეუბნებით რომ
მაგრამ მიხარი არა საკეთებ და რეალურად მე ქმედებაში არ გადადის. რატო? იმიტომ რომ ჩვენ თვითონ როცა რაღაცას ვაკეთებ და გვინდა რომ გამოგვივიდეს, ხალხსაც რავი გვეტყვია რომ საღოლ ხარ. თავს ვინ აიტკებს იმაზე რომ გითხრას რომ არა მაგარი დებილობა რას საკეთებ, ან რამე მსგავსი. Ну, დეტალებს გააჩნია. მეორე არის ბიზნესის მხარდაჭერა, იგივე პრინციპით რომ ბიზნესი შენში ინვესტირებას არაპირებს იმისთვის, იმიტომ რომ კარგი ტიპი ხარ. ბიზნეს დილს აქვს ორი, ანუ ყავს ორი მხარე. ორივე ელოდება სარგებელს, ხო? ანუ შენ თუ რაღაც მომენტში გჭირდება ფული იმისთვის, რომ გააკეთო რაღაცა კარგი საქმე და favor for favor ambush-ში შეიძლება ვიღაც რაღაც გამოართვა, ეგ ძალიან კარგია. მაგრამ მე გვერ იქნება შენი სტაბილური არსებობის წყარო. რა ძალიან ხშირად ეშლება სხვათა შორის ანუ მარკეტერზე ვნახე ამას წინათ სტარტაპი, ეს ავტოფსის სტილის სტარტაპზე იყოს. ავტოფსის სტატია იყოს სტარტაპზე. რამდენი ის ასე. გოგონა ყვებოდა რო ქონდა სტარტაპის იდეა, თუ არ ვწდები სუნელების და პროდუქტების შეფუთვა იყო ესე რომ პირდაპირ ყიდულობ და აკეთებ და რა მოლოდინები ქონდა, რაზე ქონდა გათვლა და შემდეგ რეალურად დახვდა. ძირითადად ყველაფერი რაც თქვა რომ რაც შეეშალა, არის რომ აი ეს მოლოდინები ქონდა არასწორი. ანუ ელოდა რომ აი ხარ რომ მე მაგარი იდეა მაქვს, ამდენ ხალხს ვიცნობ, ყველა მიდლ მენეჯერი საქართველოს ჩემგან ერთ კონტაქტის მანძილზე არის, შემიძლია გადაურეკო და მოდი ეგრე დავიწყებ და მე რაღაცა გამოჩდება. ჩემი აზრით და ამაზე თაობენ პრიორიტეტი ყოველთვის არის პროდუქტი. ანუ ვისაც არ უნდა იცნობდე, რასაც არ უნდა აკეთებ და იმ ხალხს აქვს თავისი ინტერესი და შენ მისთვის ხარ მხოლოდ იმდენად საინტერესო, რამდენადაც ხარ მასისთვის საინტერესო, რამდენადაც მართლა საინტერესო რაღაცას აკეთებ. მე არ ვარ მოტივაციური კულტურის წარმომადგენელი, იმიტომ რომ აი ბავშვობიდან აი ძაღლს როგორც გადავუდებთ ეგრევე როგორ გარბის, ზუსტად ვგავსი რა აგებულების ფსიქიკა მაქვს მე და რაღაც რომ მინდა ეგრევე ვიწყებ იმ რაღაცის დევნას. ეგრე მომიყვანა აქ რაღაც მუსიკაში რომ მოვხვდით ლიანად მაგის დამსახურება ასე შემდეგ და რაღაც გადაბალანსება მინდა თითქოს შინაგანად ის გამოც ბოდიშს ვიხდი აი ამ დამოკიდებულების რომ მეც ძალიან ბევრი ჯერ მითხრეს რომ just do it. და მით უმეტეს რომ მე თვითონ ვამბობდი რომ აი უეჭველი ვიზამ ყველაფერს გიჭერენ მხარს, რაც ანუ მე ერთი მნიშვნელოვანი რაღაც მინდა რომ დავამატო, რომ ჩემ შემთხვევაზე ვსაუბრობ. ანუ მე მაგან უფრო ცუდი მიქნავი და კარგი. ვიღაცები არიან, ვინც ძალიან ბევრს ფიქრობენ, სწორი დასკვნები აქვს, მაგრამ ქმედებაში ამ ყველაფრის კონვერტაცია უჭერთ, ხო? ეს შევაფასოთ. ანუ თუ ხარ ის ადამიანი, რომელსაც მოტივაციის პრობლემა აქვს, უნდა იმუშაო მოტივაციაზე. მაგრამ ჩემი გამოცდილებით პრობლემა იყო ზედმეტი მოტივაცია და ნაკლები ფიქრი. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ანუ 3 წლის თავზე ბევრი რაღაც გავიაზრეთ. ეხლა უშვებთ პროდუქტს, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე მაგარი ქართული საიტი არის პირდაპირ თქვა, რომელშიც არის ნამდვილი ტექნოლოგიური ინოვაციებიც, რომელიც მორგებული არის user-ზე და რაც მთავარია, რომთან შეუძლიათ მოსწავლეებს სწავლა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გისურვებთ წარმატებას, რა ვიცი და ცოდნა მართლა სუპერ ზალა არის, ეგ მინდა რომ ყველამ ისწავლოს.